გასულ წელთან შედარებით საქართველოდან მსოფლიოს 20 მეტ ქვეყანაში 4.322.733 ბოთლი ღვინოა ექსპორტირებული, რაც 184%-ით აღემატება 2016 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. რომელი ქვეყნების ხარჯზე დაფიცირდა ექსპორტის მატება და რომელი სახეობის ღვინოზე გაიზარდა მოთხოვნა მსოფლიო ბაზარზე? ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი სამანიშვილი მოგვაწყვის ამ ინფორმაციას. ის არის დილის მოამბის სტუმარი, დილამშვიდობის ბატონ გიორგი. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა, რომ მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში. პირველ რიგში, რა შეიცვალა 2016 წლის შემდეგ, რამ განაპირობა ექსპორტის მატება? ჯერ ვსაუბრობთ მხოლოდ ერთ თვეზე, როგორც თქვენ ძანეთ, იანვრის თვეში გაიზარდა თითქმის სამჯერადი გაზრდილი ექსპორტი წინა წელთან შედარებით. Ну, ერთი რაც შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, ძალიან აქტიურად დაიწყო ეს წელი და დაწუნებული ვართ, ეს გაგრძელდება ეს ტენდენციაც. Ну, რა თქმა უნდა, ხა სამჯერ გაზრდა ექსპორტის, თქვათ, ეს მოლოდინი არა გვაქვს, მაგრამ ის რომ ექსპორტი კიდევ უფრო გაიზარდა წინა წელთან შედარებით, ამას ვატყობთ. რას უკავშირებთ თქვენ ამ პოლაპერს, მარკეტინგულ ღონისძიებებს თუ ქართული კომპანიების აქტიურობას? რამდენიმე რამ შეიძლება ვახსენოთ. ალბათ პირველი ის, რომ ჩვენ ძირითად ბაზრებზე დასტაბილურდა მდგომარეობა და ანუ გადაზიდვები შესაბამისად აღდგება და ნუ მიმდინარეობს უკვე ჩვეულ რიტმში. ეს ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, აქტივობები თვითონ ღვინის კომპანიების მხრიდან, რომლებიც ძალიან აქტიურად მუშაობენ არა მხოლოდ თქვათ ერთი მიმართულებით, არამედ დივერსიფიკაციაზე და მათთან შეთანხმებული ის მარკეტინგული გეგმა და მარკეტინგული აქტივობები, რასაც სახელმწიფო და კერძო სექტორი ერთად ახორციელებს, შარშან ძალიან აქტიური წელი იყო და 2017-ში ბევრ აქტივობას გეგმავთ. ბატონ გიორგი, რომელია მზარდი საექსპორტო ბაზრები? ჩვენ ვიცით, რომ ჩინეთის მიმართულებას კარგად ითვისებს ერთ-ერთი კომპანია, რომელმაც მემორანდუმი გააფორმა 5 მილიონი ბოთლის გატანაზე. ჩინეთთან ერთად რომელ ქვეყნებში გაიზარდა მოთხოვნა ქართულ ღვინოზე? ანუ სტატისტიკას თუ გადახედავთ, თუნდაც წინა წლის სტატისტიკას თუ ავიღებთ, ან თუნდაც ერთი თვის მონაცემები 2017 წელი, ზრდა გვაქვს ფაქტობრივად ყველა მიმართულებით, მეტნაკლებად რა თქმა უნდა, მაგრამ ზრდა ყველგან შეინიშნება. განსაკუთრებით გამოსარჩევია ჩინეთი და ჩინეთში მხოლოდ ერთი კომპანია არა, თითფაქტობრივად ყველა დიდი კომპანია ძალიან აქტიურობს ჩინეთის ბაზარზე და ეტყობა მათ გაყიდვებს და ასევე მზარდი არის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დარგისთვის, ექსპორტი ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის მიმართულებით, სადაც ამ ტრადიციულ ბაზრებზე ძალიან მნიშვნელოვანია და ქართული ღვინო წარმოდგენილი იყოს ისე, როგორც იმსახურებს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ზრდა არის, მაგრამ თუ არ ვწდები, 33000 ბოთლზე არის ლაპარაკი ბოლო პერიოდში. ფიქრობთ თუ არა, რომ ქართულ ღვინოს აქვს პერსპექტივა ამერიკის ბაზარზე? საუბარი 2016 წელს გავიდა 300000 ბოთლი დაახლოებით. ხო, ანუ ჯამში რო ავიღოთ, ჯამი რო შევაფასოთ, თუმცა ამერიკაში არა მხოლოდ პოტენციალი აქვს, არამედ ძალიან დიდი პოტენციალი ამათლა არის ადგილი ამ ბაზარზე ქართული ღვინისთვის და პრინციპში ალბათ 2017 წელს ჩვენ უკვე შევატყობთ იმ სხვაობას, იმ გარღვევას, რაც მოხდება ამ ბაზარზე, იმიტომ რომ ის აქტივობები, რაც ამ წლებში შესრულდა, სწორედ ეხლა გამოიღებს შედეგებს. დიახ, ჩინეთს რომ დაუბრუნდეთ, იყო ლაპარაკი, რომ საექსპორტო ბაზრების პირველ სამეულში ის კიდევ უფრო მოწინავე პოზიციას დაიკავებდა და გადაუსწრებდა უკრაინას. როდისთვის ხედავთ თქვენ ამ პერსპექტივას? როგორც ვთქვით, უკრაინას გაუსწრო შარშა რამდენიმე თვის განმავლობაში. ჩინეთში ექსპორტი უფრო მეტი იყო ვიდრე უკრაინის მიმართულებით, მაგრამ უკრაინა ეს უფრო იმით იყო გამოწეული, რომ უკრაინის მიმართულებით კათკოლი შეფერხებები იყო, მოგესალმებით, იქ ეკონომიკური პრობლემები იყო. თუმცა დასტაბილურდა მდგომარეობა უკრაინაშიც და ექსპორტი მოწოდების სიმაღლეზეა. მე ვთვლი, რომ ამ წელსაც ეს ორი ქვეყანა გაიყოფს მეორე მესამე ადგილებს. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდი ბაზარი არის ამ შემთხვევაში ჩინეთში, წელს მაინც იქნება ასე თუ ისე თანაბარი მდგომარეობა. ჩინეთის ექსპორტს შევხედოთ, თვალშენ ძალიან საინტერესო ციფრია, ყოველ წელს ფაქტობრივად ორმაგდება ექსპორტი ჩინეთის მიმართულებით. შევხედოთ წელს 2017-ში რა იქნება, თუ იგივე მოხდა, ალბათ ნუ მე ვიმედოვნებთ, რომ უკრაინის მიმართულებითაც გაიზრდება ექსპორტები, ასე რომ მე მგონი 2017 კარგი წელი იქნება მევენახება მეღვინეობისთვის. დიახ, ყველაზე დიდი მოთხოვნა რომელი ადგილ წარმოშობის ღვინოზე არის? ადგილ წარმოშობის თუ გადახედათ, ეს ქვეყნების მიხედვით ცოტა განსხვავებულია, თუმცა მაინც ლიდერობენ ისეთი დასახელებები, როგორც არის მუკუზანი, წინანდალი და ქინძმარაული. Ну, რასაც მოყვება შემდეგ ახაშენი, ხვანჩკა და შედარებით ნაკლებად არის, თქვათ, რაოდენობრივად, იმიტომ რომ უბრალოდ ხვანჩკა და ისედაც ცოტა რაოდენობით მოდის, თუმცა ცნობადობით ძალიან მაღალი არის ხვანჩკარის ცნობადობა. დიახ, ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური გახდა ქვევრის ღვინო. რომელ ქვეყანაში ხდება ამჟამად ქვევრის ღვინის ექსპორტი? ქვევრის ღვინო ფაქტობრივად ყველა მიმართულებით გადის, მაშინ ჩინეთშიც, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და ევროპაშიც, მაგრამ ქვევრის ღვინო მაინც უფრო მოწონთ.
ვიმოდოთ. ღვინის ტრადიციულ მომხმარებელ ქვეყნებში, როგორც არის ევროკავშირი, იგივე თქვა საფრანგეთი, იტალია და ასე შემდეგ, დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, თუმცა სტატისტიკაში ქვევრის ღვინის წილი არ არის ძალიან მაღალი, საკმაოდ მცირეა, თუმცა ეს გამორჩეული ღვინოა, უფრო მაღალფასიანი ღვინოც არის და ამ ღვინოს ფაქტობრივად ყველა იცნობს, ვინც იცის ქართული მევენახეობა, მეღვინეობის ისტორია და კულტურა. დიახ, ჩვენ ვიცით, რომ ალტერნატიულ ბაზრებზე ყოველთვის ფიქრობს, ფიქრობენ ქართული კომპანიები, რომ გაიტანონ სხვა ქვეყნებშიც ღვინო. რომელი ქვეყანა შეიძლება იყოს ასეთი ალტერნატივა? ესეთი ქვეყანა, სადაც აქამდე არ გასულა ჯერ ქართული ღვინო. როგორც ვთქვით, ახალი ქვეყნები, ანუ ქვეყნები, სადაც ვატყობთ, რომ არის პერსპექტივა და ღვინო უფრო მეტი გავიდეს, სწორედ იმ ქვეყანაზე ფოკუსირდებით ხოლმე და თქვა აქტივობებს მარკეტინგულს ამ მიმართულებით ვახორციელებთ. თქვა კერძო სექტორთან ერთად შეირჩა ის მიმართულებები, რომელიც ჩამოთვალე ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და ჩინეთი. წელს 2017-ში დაემატება იაპონია, სადაც ასევე არის პერსპექტივა, თუმცა ეს პირველად არ გავახვინო იაპონიაში. იაპონიაში უკვე არის გარკვეული შედეგები და სწორედ ამიტომ თვლით, რომ ეს მარკეტინგული აქტივობები მნიშვნელოვანი იქნება. და ასევე გავაქტიურდებით ამერიკასთან ერთად კანადის მიმართულებით, სადაც საკმაოდ კარგად გადის ღვინო და თქვა ბაზრის მოცულობიდან გამომდინარე წილობრივი რაოდენობა ქართული ღვინის საკმაოდ მნიშვნელოვანი. 2017 წელს რა კონკრეტული მარკეტინგული ღონისძიებები გაქვთ დაგეგმილი, თუ გაქვთ უკვე გაწერილი გეგმა? კი, გეგმა უკვე გაწერილია. 2017-ში არის 100-მდე ღონისძიება მხოლოდ ჩვენი ორგანიზებით დაგეგმილი, ამ ძირითადად ამ ხუთი მიმართულებით, თუმცა სხვა ქვეყნებშიც თავად ალბათ ქართული ღვინო მონაწილეობს ფაქტობრივად ყველა მნიშვნელოვან ვაზისა და ღვინის გამოფენაში, რაც კი მსოფლიოში არსებობს, რომ ყველგან უნდა ჩანდეს, რომ ქართული ღვინო არსებობს და არის გამორჩეული თავისი ძალიან ბევრი თვისების გამო. და ამას გარდა ამ ფოკუსირებული ვიქნებით ამერიკის, ევროკავშირის, ჩინეთის, იაპონიის, როგორც ჩამოთვალე ბაზრებზე, სადაც პიარ აქტივობები, მარკეტინგული აქტივობები, დეგუსტაციები, პრეზენტაციები ჩატარდება და ეს აქტივობები უკვე დაწყებულია, თქვათ, ძალიან მალე იქნება იმაში ამერიკაში საკმაოდ მნიშვნელოვანი ღონისძიება, რასაც მოყვება ჩინეთი და მოკლედ მარტიდან ძალიან აქტიური იქნება მარკეტინგი ქართული ღვინის. ფას რაც შეეხება ქართული ღვინის ღირებულებას, ხომ არ არის გარკვეული ცვლილებები წელს უკვე ფასში და ამ ხრივ რა ელოდებით თქვენ უკვე 2017 წელს, რომ ხომ არ იქნება ზრდა? ფასსაც შეეხება, ფასზე ცოტა შემცირება არის ისევე, ბოლო სტატისტიკას თუ შევხედავთ, 2016 წელს დაახლოებით 30 ცენტი შემცირდა ერთი ბოთლი ღვინის საექსპორტო ღირებულება, რაც პრინციპში არ არის ვთქვათ კარგი ალბათ, თუმცა გამოწვეულია, ვიცით ვის რამაც გამოიწვია, ეს ძირითადი მიზეზი იყო ჩვენ ტრადიციულ ბაზრებზე, ზოგადად ინფლაციის გამო მსხვილ უნარიანობა შემცირდა მოსახლეობის და აქედან გამომდინარე გადაიხედა ფასების პოლიტიკა. თუმცა ჩვენ გვაქვს სტრატეგია, სადაც გეგმავთ, რომ ჩვენი ექსპორტი გაი ზარდოს, იგივე მინისტრმა განაცხადა უკვე, რომ უახლოეს 5 წელიწადში 100 მილიონი ბოთლი ავიდეს 50 მილიონი ბოთლიდან და ამასთან ერთად მნიშვნელოვანი რომ ფასიც გაიზარდოს, იმიტომ საფასო სეგმენტი ქართული ღვინის უფრო მაღალი უნდა იყოს ვიდრე დღეს არის. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი სამანაშვილი პასუხობდა დილის მოამბის შეკითხვებს. ახლა კი სოფლიოს ეკონომიკის და ბიზნესის